ქალაქები ხშირად ადამიანებივითა. ზოგი იღბლიანია, ზოგი ნაკლებად. ზოგიერთს აქვს უნარი გაუმკლავდეს პრობლემებს. ზოგს ეს უნარი არ აღმოაჩნდება ხოლმე. ზოგიერთი ახერხებს საკუთარ თავში ახალი ენერგიის, ახალი ძალის მობილიზებას და ყველაფრის მიუხედავად ახალი ცხოვრების დაწყებას. ზოგიერთისთვის კი ეს შეუძლებელია. კაცობრიობის ისტორია სავსეა უიღბლო და იღბლიანი ქალაქების მაგალითებით. Uamravi kalakia erdros sakhelovani da mdidari romlis arseboba svadasva mizeze chetsqda da vegar ganakhlda. Aseti kalakebi beuria sakartveloshits. Dghevandel gadatsemashi qvela matganze vera da or erdros umdidres da gavlenian kalakze mogitkhrobt. Es kalakebi Samshvilde da Gremia. Samshvilde kvemo kartlchi dghevandeli tetri tsqaros rayonshi mdebareobs. Dinareebis Khramisa da Chivchavas sheertebis adgilamde khertvisamde tsarmokvneli kontskhi unebriva tsarmoadgens tavdatsvisatvis khelsaqrel adgils. Tavdatsva da mokherkhebuli mdebareoba ki ert-erti umtavresi piroba iqo qvela istoriul periodchi dasakhlebuli punktis daarsebistvis. Udzveles adamianebs Samshvildis territoria jer kidav eneolitis droidan aurcheviat mudmiu satskhovrebel siurtset. Mogekhsenebat Samshvilde sakartvelos udzveles khalak შორის ერთ-ერთი გამორჩეული და ერთ-ერთი მნიშვნელოვანია და ეს განპირობებული იყო მისი მდებარეობით. ამ ადგილისადმი ინტერესი ადამიანის უძველესი დროიდან ჩნდება. წერილობითი წყაროების მიხედვით ჩვენ ვიცით რომ ქალაქი სამშვილის დაარსება ქართველთა ეპონიმს ქართლოს მიეწერება. ისევ და ისევ ქართლის ცხოვრება გვამცნობს, რომ ფარნავაზის ეპოქაში სამშვილი წარმოადგენდა ერთ-ერთი საერისთავოს ცენტრს. მაგრამ მძლავრ პოლიტიკურ ეკონომიკურ ცენტრად ჩამოყალიბება ალბათ სინამდვილეში ცოტა მოგვიანებით უნდა მოხდარიყო, კერძოდ სასანურ პერიოდში, როდესაც ინტერესი უფრო და უფრო ცხოველდება და უფრო ძლიერი ხდება აი ამ ადგილის და კონკრეტულად სამშვილის მიმართ. Am კადრის დანახვისას თქვენ ალბათ ფიქრებთ, რომ სადღაც ორღობეში მოვდივარ. სინამდვილეში ეს არის მთელი 700 წლის მანძილზე 19-დან 15 საუკუნის შუა წლებამდე საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი, ერთ-ერთი ყველაზე ხალხმრავალი ქალაქის მთავარი ქუჩა. ეს გახლავთ ქალაქ სამშვილდის უფრო ზუსტად ახლა ნაქალაქარ სამშვილდის ცენტრალური მაგისტრალი, რუსთაველის გამზირი რომ წარმოვიდგინოთ. Tulsa dghes am dakhavsebuli kvebis samarisebul sichumes da simqudroves khandakhan mosuli damtvalierebnebis da turistebis da arkheologebis khmauri tu argos tu mosakhleobidan 10000obit mosakhlidan dghes ak agaravin araris darchebli თანდათან სამშვილდე სამხრეთ კავკასიაში ერთ-ერთ ყველაზე დიდ და გავლენიან ქალაქად იქცა. არაბობის პერიოდსა და უფრო გვიან დავით აღმაშენებლისა და თამარ მეფის პერიოდში ქალაქი ვაჭრობისა და ხელოსნობის ერთ-ერთი მთავარი ცენტრი იყო. საქართველოს ისტორიას ეს თავიდან ბოლომდე გაზდევს ამ სამშვილდის ისტორიას. რაც ხდებოდა საქართველოში, ეს ყველაფერი სამშვილდეშიც ხდებოდა. დაწყებული უხსოვარ დროიდან ვიდრე გვიან შუა საუკუნეების ჩათვლით. Ну, ეს კარგად ვიცით შემდეგ რომ დავით აღმაშენებელმა უკვე 1110 წელს გამოიხსნა სამშვილდე თურქ სელჯუკთაგან და შემდეგ ეს სამშვილდე გადასცა ივანე ორბელს. ორბელების აჯანყების შემდეგ სამშვილდეს ჩამოართვეს ორბელებს და სამეფო საკუთრებად იქცევა. წყაროებიდან ცნობილია, რომ ქალაქ სამშვილდის ტერიტორია თავისი აღზევების პერიოდში რამდენიმე უბნად იყო დაყოფილი. თვითონ ქალაქი დღესაც შეგვიძლია ვნახოთ თვალათვით ჩანს, რომ ალბათ თავიდანვე სამ ნაწილად იყო დაყოფილი. ეს ბუნებრივი კონცხის წვერი, რომელიც უშუალოდ ხერთვისთან მდებარეობს, წარმოადგენთ ეგრეთ წოდებულ მეფეთა უბანს, სადაც ცნობილი სამშვილდის სიონი მდებარეობს და ასევე სხვადასხვა სახის სამეფო ნაგებობები, მათ შორის სამეფო სასახლეც ალბათ აქ მდებარეობდა. კონცხის ცენტრალურ უბანი მოიცავს ეგრეთ წოდებულ დიდგვაროვანთა უბანს, სადაც რომელიც ასევე დატვირთულია როგორც სასულიერო, ასევე საერო ნაგებობებით. რაც შეეხება ქალაქის უკიდურეს დასავლეთ ნაწილს, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ქულბაქები, ვაჭარ-ხელოსანთა და ქალაქის რიგითი მოსახლეობის საცხოვრისი. სამშვილდის ნაქალაქარის უზარმაზარ ტერიტორიაზე 7 ეკლესია, ციტადელი, საცხოვრებელი სახლებისა და სასახლეების უამრავი ნანგრევი და მეტად სახასიათო საფლავის ქვებია მიმოფანტული. სამშვილდეში ერთ-ერთი ყველაზე გულისამაჩუყებელი და იმავდროულად ნიშანდობლივი საფლავის ქვებია. ასობით და ათასობით საფლავის ქვა არის მიმოფანტული ნაქალაქარის მთელ უზარმაზარ ტერიტორიაზე. მაგალითად, დიდი ალბათობით ამ ქვის ქვეშ დაკრძალულია
მებრძოლი, მეომარი, ვინაიდან კარგად ჩანს, რომ ეს არის ცხენის ქვის ფორმის საფლავის ქვა, ძალიან კაფიო ჩანს. აგვირი, კარგად არის ძალიან დამუშავებული უნაგირი. Საერთო ჯამში ეს ყველაფერი იმაზე მეტყველებს, რომ ხელოსნობა, მათ შორის ქვითხურობა იყო ძალიან დაწინაურებული და თავად სამშვილდე იყო ძალიან დაწინაურებული ქალაქი. ჩემ ზურგს უკან თქვენ ხედავთ სამშვილდის გალავანს, ქალაქში შესასვლელ გალავანს. ისტორიულ წყაროებში დაცულია ცნობა იმის შესახებ, რომ ირანის ლიდერმა ჯეჰან შაჰმა 1440 წლის 28 მარტს აღდგომა დღე იყო, მაშინ ასე არის პირდაპირ წყაროებში მითითებული, 50-დღიანი ალყის შემდეგ მოახერხა სამშვილდის წინააღმდეგობის დაძლევა, 10,000-ობით სამშვილდელი დაატყვევა და 1665 ქალაქელის მოჭრილი თავისგან ააშენა მინარეთი ქალაქის გალავნის წინ. დაახლოებით ამ ადგილას უნდა ყოფილიყო ეს ტერიტორია მოჭრილი თავებისგან. წარმოიდგინეთ, როგორი სასტიკი დრო იყო მაშინ და როგორი სასტიკები იყვნენ დამპყრობლები. 1665 ადამიანის თავისგან ააშენა კოშკი მინარეთი და ის ძალიან კმაყოფილი უყურებდა ამ ყველაფერს, ხოლო სამშვილდისთვის ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღე. ამ დღის შემდეგ ამ ქალაქის განადგურება და ნაგრძალად გადაქცევა დაიწყო. უნდა ითქვას, რომ სამშვილდის ნაქალაქარის ტერიტორიაზე მიმდინარე არქეოლოგიური გათხრების დროს ერთი აღმოჩენა პრინციპში ადასტურებს მე-15 საუკუნის ამ შემზარავი ისტორიული ცნობის სიზუსტეს. ყველაზე დიდ გაუცებას იწვევდა ის ფაქტი, რომ 12 შესწავლილ სამარხში მხოლოდ 2 მიცვალებულს ჰქონდა თავი სკალა სამარხში, ასე რომ რჩებოდა შტაბი ჭდილება, რომ საფრთხე ჰქონდა მოსახლეობას და რომელიც რომელიღაცა შემოსევის დროს დაიხოცა ან დასაჯე სიკვდილით, ერთი სიტყვით ეს არის ბუნებრივი სიკვდილით გარდაცვლილი ადამიანების სამარხებში. ჩვენ მოვიშველიეთ ისევ და ისევ წერილობითი წყაროები, რათა გარკვეულიყავით რა პერიოდის სამაროვანთან ჰქონდა საქმე, ან რა ატომ იყო ასეთი დასახიჩრებული ნეშტები შემორჩენილი სამარხებში. და ძალიან საინტერესო ცნობას მივაგენით მე-15 საუკუნის სომეხ ისტორიკოსთან, თომას ქაჯბერუნელთან, იგივე თომას მეწოფერთან, რომელიც პირდაპირ აღწერს ისტორიას. სწორედ ჯაჰან შაჰმა 1664 სამშვილდელ მოქალაქეს თავი მოჰკვეთა. და მოკვეთილი თავებისგან ციტადელის წინ უზარმაზარი მინარეთი ააშენა. ერთის მხრივ, როდესაც ასეთი ცნობა გვაქვს შემონახული წერილობით წყაროებში, ხოლო მეორეს მხრივ, როდესაც გათხრილ სამაროვანზე თავმოკვეთილი ადამიანების ჩონჩხები ასეთი სიმრავლით არის წარმოდგენილი, ძალაუნებურად ჩნდება იმის ცდუნება, რომ ეს სამაროვანი სწორედ ჯაჰან შაჰის შემოსევას დაუკავშიროთ. არქეოლოგიური გათხრები სამშვილდეში 2012 წლიდან მიმდინარეობს. საქართველოს უნივერსიტეტის არქეოლოგიურ ექსპედიციას დავით ბერიკაშვილი ხელმძღვანელობს. არც თუ მასშტაბურმა, მაგრამ გულმოდგინე კვლევაძიებამ უტყუარად დაადასტურა კიდევ ერთი ისტორიული ცნობა იმის შესახებ, რომ შაჰ-ჯეჰანის ლაშქრობის შემდეგ მნიშვნელოვნად დაკნინებული სამშვილდე რამდენიმე საუკუნის მანძილზე განაგრძობდა ციხესიმაგრის რანგში ფუნქციონირებას და რომ ბოლო შეტაკება სამშვილდის კედლებთან ერეკლე მეორესა და ქართული ისტორიის ერთ ოდიოზურ ფიგურას გამუსლიმებ ქართველს აბდულა ბექშორის მოხდა. ჯეჰან შაჰის გამანადგურებელი თავდასხმისა და შემოსევის შემდეგ სამშვილდე მოიხსენიება როგორც ყოფილი ქალაქი. ქალაქად მას ვეღარ ხვდებით ისტორიულ წყაროებში, თუმცა როგორც ჩანს სიცოცხლე მაინც მეტნაკლებად აქ ბჟუტავდა. ბოლოს სამშვილდის ამ უზარმაზარმა ციტადელმა და სიმაგრემ ბრძოლა გადაიხადეს 1758 წელს. მაშინ ქართლკახეთის მეფეებად ნაკურთხები იყვნენ თეიმურაზ მეორე და მისი შვილი ერეკლე მეორე, მაგრამ იყო ესეთი ადამიანი აბდულა ბეგი, ქართლის მეფე ვახტანგ მეექვსის ძმისშვილი, რომელიც გამუსლიმდა, იგი ხან სპარსელებისკენ იყო, ხან ოსმალებისკენ და ის ცდილობდა, რომ ქართლის მეფობა შეენარჩუნებინა და არ დაეთმო ერეკლე მეორისთვის. და ის მოვიდა სამშვილდეში, ააგო ახალი კოშკები, გამაგრდა და ვარაუდობდა, რომ ამით წინააღმდეგობას გაუწევდა ერეკლეს, მაგრამ რა თქმა უნდა, წყინვალე სარდლისა და მამაცი თავზე ხელაღებული მეომრის ერეკლე მეორისგან აბდულა ბექს ეს შენობები და ეს ნაგებობები და სიმაგრე ვერ დაიცავდნენ. ერეკლემ ცირი ალყისა და ერთი შეტევის შედეგად მოახერხა სამშვილდის აღება, აბდულა ბეგის დატყვევა და მისი საქართველოდან გასაღლება, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ ამის შემდეგ 1758 წლის შემდეგ სამშვილდე მოხსენებულია როგორც ყოფილი სიმაგრე, ყოფილი ქალაქი და დღეისათვის ის არქეოლოგიური ნაკრძალია.
ბრძოლის ომის ეს პერიპეტიები ჩვენმა გათხრებმა აბსოლუტურად დაადასტურა, იმიტომ რომ ციტადელის ყველაზე ზედა ფენებში ჩვენ დიდი რაოდენობით აღმოაჩინეთ სამხედრო იარაღი, ბირთვები, შუპისპირები, ისრისპირები და სხვადასხვა, ასე რომ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს წერილობითი წყარობები ამ ეტაპზე ჩვენი გათხრები დადასტურდა. საქართველოს უნივერსიტეტი და არქეოლოგი დავით ბერიკაშვილი სამშვილდის შესწავლას ყოველწლიურად განაგრძობენ. პარალელურად მათი ოცნება ადგილზე მუზეუმის აგება და მოხერხებული ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობაა. მართალია უკვე წლებია სამშვილდე არქეოლოგიურ მუზეუმ ნაგრძალადაა გამოცხადებული, მაგრამ დროში გაყინული ეს საოცარი ნაქალაქარი ნამდვილად უფრო მეტ დამთვალიერებელსა და ტურისტს იმსახურებს. გრემის ხსენებაზე ალბათ თითოეული თქვენგანი პირველ რიგში გაიხსენებს აი ამ არქიტექტურულ ლანდშაფტს. ზოგმა შესაძლოა კონიაკიც გაიხსენოს, მაგრამ ძალიან ცოტა თუ გაიფიქრებს იმას, რომ გრემი ერთდროს აყვავებული და ძალიან მდიდარი ქალაქი იყო. მაშინ, როდესაც ჯეჰანშაჰის თავდასხმის შემდეგ სამშვილდემ ქალაქური და ურბანული არსებობა და მაჯისცემა შეწყვიტა, მაშინ დაიწყო სწორედ გრემის აღმასვლა. სამშვილდისაგან განსხვავებით დამთვალიერებლები და ტურისტები არაკლია მეორე ძველ ნაქალაქარს, გრემს, რომლის შესახებაც გადაცემის მეორე ნაწილში გიამბობთ. აბაშიძის 22. გამორჩეული სურნელით და არომატით გულგრილს არავის დატოვებს. გაიცანით მისი უდიდებულესობა. სამეფო ყავა როიალი. ტრადიციული ხარისხი, შერწყმული თანამედროვე ტექნოლოგიებთან. ეს არის ყავა როიალის წარმატების საიდუმლო. სამეფო ყავა როიალი. იგრძენი თავი დიდებულად. ქსორც საყვარელი ადამიანის გულის მოგება. მაშინ მას ნამდვილი იტალიური პასტა უნდა მოუმზადოთ. ფიამა ვეზუვიანა კერძს გამორჩეულად გემრიელს და ნოყიერს გახდის. თქვენ კი სასიამოვნოდ გაოცდებით. ფიამა ვეზუვიანა. იტალიაში დამზადებული არაგენ მოდიფიცირებული მაკარონი. გახადე შენი დილა უფრო თბილი და სასიამოვნო. დააგემოვნე ფლორონისის სხვადასხვა არომატის მატონიზირებელი ინგლისური ჩაი. იგრძენი ცოცხალი მცენარეების სურნელი შენს ფინჯან ჩაიში. დაამატე თავგადასავლები. ახალი Mini Countryman. Omega Motors. Mini-ის ოფიციალური იმპორტიორი საქართველოში. დავით აღმაშენებლის ხეივანი. 10 კილომეტრი. შამპანური დრაპიე. საფრანგეთი. ურვილის მამულები. 1808 წლიდან აქ თქვენთვის ყურძენი ხელით იკრიფება. ირჩევა საუკეთესო მარცვლები. დაძველების პერიოდში აქ ბოთლებს ხელით აბრუნებენ, რათა თქვენ შეიგრძნოთ ტრადიციების. დღესასწაულის და დროის გემო. ბრაზილიის, ჰავაის და კოსტა-რიკის პლანტაციებში მოყვანილი და შეგროვებული საუკეთესო ყავის მარცვლები. თანამედროვე ტექნოლოგიებთან შერწყმული მოხალვის ძველი ტრადიცია. ჩვენ ვქმნით მსოფლიოში ყველასთვის ცნობილ იტალიური ყავის ნაზავს. სეგაფრედო ზანეტის სურნელოვანი შემოთავაზება ხსნადი ყავა ჰილსბროსი, დაბადებული ნამდვილი ვნებისგან. Морилис желадо гилоцав чоба ахалцэлс. <_
მეთხუთმეტე საუკუნის შუა წლებში უცნაური სახელის მქონე თურქმენული ტომების, თეთრბატკნიანებისა და შავბატკნიანების შემოსევებმა საბოლოოდ შეარყიეს საქართველოს ერთიანი სახელმწიფო. მეორეს მხრივ სამცხის ათაბაგებისა და სხვა რეგიონული ფეოდალების ამბიციებმა ქვეყნის სამეფო სამთავროებად დანაწევრება გარდაუვალი გახადეს. ამ ფონზე ერთიანი საქართველოს უკანასკნელმა მეფემ გიორგი მერვემ 1466 წელს თავი მხოლოდ კახეთის მეფედ გამოაცხადა. ახალი ნუმერაციით კახეთის მეფე გიორგი პირველი გახდა და მანვე სამეფოს ახალ დედაქალაქად ქალაქი გრემი შეარჩია. ჩვენ ახლა ვართ ანუ იმ ტერიტორიაზე, სადაც გაშენებული იყო ქალაქი გრემი, ხო? აი სად იყო სამეფო უბანი? აი ეს ტერიტორია რა ტერიტორია იყო? ქალაქი გრემი, როგორც ქალაქმა 150 წელი იასება და იყო 51 ჰექტარ მიწის ფართობზე გადაჭიმული. იყო სამუბნად გაყოფილი პირველი მეფეთა პალატი, რომელიც დააარსა გაერთიანებული საქართველოს უკანასკნელმა მეფემ გიორგი მერვემ, რომელიც გამოეცა აჯანყებულ დიდებულებს და კახეთში დაედო ბინა კეძოდ გრემში. გაძლიერების შემთხვევაში გაჩნდა სამეფო უბანი, რომელიც მოიცავდა 20 ჰექტარ მიწის ფართობს. ის უფრო იკითხარეს. კი, ეს იყო ჩდილო აღმოსავლეთი ნაწილი. შაჰაბაზის შემოსევის დროს სამეფო უბანი თითქმის საძირკვლამდე განადგურდა. სანახაობრივად დღეს არაფერი აღარ არსებობს. იყო აკადემია, რომელსაც სასწავლო დანიშნულება ჰქონდა, იყო რვაგვედა ნაგებობა, რომელსაც ობსერვატორიის დანიშნულება ჰქონდა და არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილმა თიხის მილებმა დასტური მოქცა იმის, რომ ნამდვილად იყო ობსერვატორია და ამ თიხის მილების საშუალებით აკვირდებდნენ ციურ სხეულებს. იქ იყო შადრევნიანი პავილიონები, მეფე დიდებულები იღებდნენ უცხოელ ელჩებს და აქ იმართებოდა შეხვედრები. აქ იყო სავაჭრო უბანი. ეს იყო სავაჭრო უბანი, რომელიც 30 ჰექტარს მიწის ფართობს მოიცავდა. იყო ქარვასლა, რომელსაც სასტუმროს დანიშნულება ჰქონდა, რომელსაც 80 მეტრი სიგრძე ჰქონდა. ქულბაქები, სადაც იმართებოდა ღია და დახურული ბაზრობა. განსალკევებით იდგა აბანო. შემოსული სტუმარი უნდა შესულიყო აბანოში. ებანავა, რათა რაიმე ეპიდემია ქალაქის ტერიტორიაზე არ გადმოვედანა. ეს თაღოვანი ნაგებობები მთელს გაყოლებაზე გახლავთ ქულბაქები, ანუ სავაჭრო სახლები. ერთ დროს და მთელი 150 წლის განმავლობაში, როდესაც გრემი კახეთის მთავარი ქალაქი, დედაქალაქი იყო, აქ იყო გახურებული და გამალებული ვაჭრობა და აღებმიცემობა. ისტორიული წყაროებით და აქ არქეოლოგიური გათხრების შედეგად ნაპოვნი ნივთებით თუ იმშელეთ, აქ იყიდებოდა ჩინეთიდან, ირანიდან, აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან შემოტანილი პროდუქცია. ეს ყველაფერი კი მას ადასტურებს, რომ გრემი თავის დროზე, შუა საუკუნეებში, გვიან შუა საუკუნეებში ძალიან დაწინაურებული და მდიდარი ქალაქი იყო. ბაგრატიონთა კახურიშტოს მეფეთა მმართველობის საუკუნე ნახევრის მანძილზე კახეთის სამეფო მოშენდა, მოკეთდა, გამდიდრდა და დაწინაურდა. ტრადიციულად ღვინის გარდა ერთ-ერთი უმთავრესი საექსპორტო საქონელი აბრეშუმი იყო. აბრეშუმი ვაჭრობა იმდენ შემოსავალს აძლევდა კახეთს, რომ მეფე ლევან პირველმა 1517 წელს ოსმალებისაგან იერუსალიმში ქრისტეს საფლავი, გოლგოთის მთა და ჯვრის მონასტერი გამოისყიდა. გრემში დღეს ყველაზე თვალსაჩინო შემორჩენილი ტაძარიცა და კომბინირებული სამეფო კოშკი და სამრეკლოც ლევან პირველის მმართველობის პერიოდში აშენებული. თვითონ ეს სამეფო მეფის ბალად მე-15 საუკუნის ერთ-ერთი პირველი ნაგებობა გიორგი მერვის დროს დაიშალა ერთიანი საქართველო და მან დედაქალაქს უარჩია ეს ნაგებობა გიორგი მერვემ, კახეთის გიორგი პირველმა ააგო. აქ ცხოვრობდნენ თავდაპირველად სხვათა შორის. იქით გასასვლელები მეორე მხრიდან ჰქონდა და ცხოვრობდნენ კახეთის მეფეები და 10 წლის შემდეგში გაჭრეს კარი და ააგეს სამსართულიანი კოშკი, საკმაოდ შეიძლება ითქვას ნამდვილად ორიგინალური. რომ შეიძლება რომ შემიძანდებით ნახავთ ერთმანეთს სპეციალურად არის დაკავშირებული სართულები ღიობებით. რამდენი ფუნქციას ასრულებდა ინფორმაციის გადასაცემად, შეიძლება თოგით რაიმე აეწოდებდნენ, ჩაეწოდებით და გათვლებისას სამი ბუხრიდან ტბებოდა შეგნით. აქ თავშესაფარიც იყო საშუალო კახეთის მეფეების. ლევან პირველი, რომელსაც კახეთის მოსახლეობამ აღმშენებელი უწოდა, თავისსავე აგებულ ტაძარშია დაკრძალული. აქვეა ფრესკა მისი გამოსახულებით. სამეფო კოშკსა და სამრეკლოში კი მკვლევარები დღემდე ახალ საინტერესო არქიტექტურულ და თავდაცვით დეტალებს პოულობენ. ა
Am de băși ca heți mi pe evi, dar și în roșii albat. Scheviți, e pare modmen, e genebne, tata ți-mi și nu aveți coștie, sunt sartul ei, birul lixi. Dacă am uitat, stai în locul rabit, am moșina. Acum, mi-ți ți-o să se picrobne, probabil dacă ar fi cu nahtele, cu tot ne s-a dat pusat schovne, mă vrem să ai ceva. A, nu, parmen za care picrob, dar o să-i picrobne. Da, este, da, trebuie să o să-i. Dacă ești arhitectura și eu, este cu tot ne s-a dat pusat schovne, mă vrem să arăm șomul, dacă ai ceva. Tonis fragmente vizo și pioria, arunda copilul cu toni. Este tan, este un herhul, am o tare, dar am o să ai în lungul rabia și care arată. Chelep și ores, ceadi, pilot satul, și eu, ceadi, ger, Să-i nu, tai să-i nu găsesc codetro, a când nu găsesc codetro. Tunța Rogor Gremis, istoriul muzeului, stanam șomlebi ambaben, hoila zemeta, turiste bis, ura trebas, same pe coșchi serti, ataragan opile baikceus. Es patara siurce, este articolul de sa interesu ad gilia, gremis same po, palaci da same po, darbaș. Cerem opebiti madgila, sadați mepebi, tauis pe hita diodne holme. Diache sari sa mepo sapir pareșo, cahetis mepeta sapir pareșo, personaluri. Ratka unda his unitazi aes, unitazi reconstruire bulia de isari replica, magrama aes sa canalizatio sistema, namdula da autenturia de is, netexumete sa ucune și evoț copile. Gremis ასორმოცდაათწლიანი დედაქალაქობის და აყვავების დასასრული ისპაჰანში გადაწყდა. ირანის საამაყოდ და საქართველოს საუბედუროდ სეფიანთა დინასტიის გამოჩენილმა მონარქმა აბას პირველმა აღმოსავლეთ საქართველო და განსაკუთრებით კახეთი საგულდაგულო დამოიღო მიზანში. 1614 წელს შაჰაბაზის სურვილი უტყვისა და მეტყველისაგან ყვანის არ გარჩენილიყო, სისტულეში იქნა მოყვანილი. ოთხჯერ პირადად შემოესია და აოხრა და შემდგომ უკვე იმდენად აოხრა რამოდენიმე შემოსევებით, რომ შეუძლებელი გახდა ქალაგრემის აღდგენა. ოთხჯერ დალაშქრული გრემი წელში ვეღარასოდეს გაიმართა და მისი ქალაქური ცხოვრება დასრულდა. კახეთის მეფეებმა გრემის ნანგრევების აღდგენას, დედაქალაქის გადატანა ამჯობინეს და ახალ მთავარ ქალაქად თელავი აირჩიეს. რაც შეეხება გრემის მთავარანგელოზის ეკლესიას და სამეფო კოშკს, ისინი შაჰაბასის ნანგრევას მხოლოდ იმიტომ გადაურჩნენ, რომ ეს სივრცე ირანული გარნიზონის სადგომად და სიმაგრედ იყო გადაკეთებული. Gremisa da Samshvildis nakalakarebi akhla pirvel rikshi arkeologta Asparezia. Ara erti aghmochena albat Goelis rogorts Gremis aseve Samshvildis territoriaze da ik aghmochenulma niutebma sheezloa zalyan bevri saintereso ambavi mogvitron. Saerto jamshi ki qvela arkeologiuri aghmochena da artefakti inatsuleps da adgils poulobs kholme muzeumebshi. Soret ramodenime kartul muzeums vestumrebit chvens momdevno gaatsemash da ik datsul ძალიან საინტერესო მიუთებსა და ამბებზე მოგითხრობთ მაგალითად ვებხზე რომელიც 1922 წელს თბილისის მახლობლად ლისის ტბასთან მოკლეს და რომელიც პიტულიც ეროვნულ მუზეუმში ინახება ასევე მოგითხრობთ დაუდ ფაშაზე ერაყის მართველ დაუდ ფაშაზე რომელმაც წერილი მოიწერა მე-19 საუკუნის მიწურულს თბილისში ვინ იყო დაუდ ფაშა და რატომ დაწერა ეს წერილი ქართულად და ვის წერდა ის საქართველოში ამ და სხვა ძალიან საინტერესო ამბებზე მოგითხრობთ გადაცემაში ქალაქიდან ქალაქამდე მომდევნო შაბათ ზუსტად 8 საათზე.